ჯერ ხელთათმანებს, მერე ხალათს ირგებს და ყველა იმ საჭირო პროცედურას გადის, რომელიც საოპერაციოში შესვლამდე ასავალდებულა. ეს ოთახი ყოველთვის განსაკუთრებულ პასუხისმგებლობასთან ასოცირდება, მაგრამ როცა საოპერაციო მაგიდაზე ოთხფეხა შინაური ცხოველი წევს, შენ კი მისი პლასტიკური ქირურგი ხარ, სამყაროში თითქოს რაღაცები იცვლება. Пластикури хирургия ეს არის ქირურგიის მიმართულება, რომელზეც ალბათ ყველაზე მეტი მითებია გავრცელებული, განსაკუთრებით ადამიანის მედიცინიდან, რომ ეს არის ქირურგიის დარგი მიმართული ვიზუალურ ცვლილებებზე, ესთეტიკაზე ცხოველების, მაგალითად იქნება ეს ყურების კუპირება, კუდის კუპირება. Реалурат пластикур хирургияში გვაქვს ორი მიმართულება: ესთეტიკური და რეკონსტრუქციული. რეკონსტრუქციული ქირურგია მოიცავს ქსოვილების, ორგანოების, მათი ფუნქციის აღდგენას და შენარჩუნებას. მე ვატარებ რეკონსტრუქციულ ოპერაციებს. რეკონსტრუქციული ქირურგია მასშტაბური დეფექტების დახურვას გულისხმობს. ვეტერინართან პაციენტები სხვადასხვა ჩივილით ხვდებიან, მაგალითად ტრავმის, ონკოლოგიურ პროცესებში დიდი რეზექციების თუ თანდაყოლილი პათოლოგიების შემთხვევაში. გამოდის, ჩვენ საუკუნეში ერთადერთ გამოსავლად არც კიდურის ამპუტაცია განიხილება და აღარც ევთანაზია. რეკონსტრუქციული ქირურგია მოიცავს თანდაყოლილი პათოლოგიების კორექციას, როგორც არის ბრაქიცეფალური სინდრომი, რესპირატორული დისტრესი, მარტივად რომ ვთქვათ სუნთქვის უკმარისობა. ეს არის სიცოცხლისთვის საშიში მდგომარეობა. პლასტიკის დახმარებით კი შესაძლებელია ამ სინდრომის კორექცია. პლასტიკური ქირურგია ვეტერინარიის ვიწრო სპეციალობა, ამიტომ თითოეული ოპერაცია მისთვის მორიგი გამოცდა, განვითარების მუდმივი პროცესი, პრაქტიკა და სწავლება. კიდე აღვნიშნო ლეკვები და კნუტები, რომლებიც იბადებიან სამწუხაროდ სასის ნაპრალით, ეგრეთ წოდებული გლის სასა. ადრე ეს პაციენტები სამწუხაროდ პრაქტიკულად განწირული იყვნენ, რადგანაც ყოველი საკვების და წყლის მიღება იყო ასპირაციის რისკი და ისინი იღუპებოდნენ. დღესდღეობით კი შეგვიძლია სასის დეფექტის სრულად აღდგენა და მომავალში ამ პაციენტებს აქვთ სრულფასოვანი ცხოვრება. 25 წლის ანი ძებისაშვილი უკვე 2 წელია ამ მიმართულებით მუშაობს და ამ დროის განმავლობაში საოპერაციო მაგიდაზე უამრავ ცხოველს ახალი სიცოცხლე აჩუქა. თითქმის ყველა მათგანი ახსოვს, თუმცა მაგალითისთვის განსაკუთრებულად მძიმე პაციენტების ისტორიებს ყვება. თული და შრომატევადია ნებისმიერი ქირურგიული манипуляციის ჩატარება პირის ღრუში, განსაკუთრებით სასის ნაპრალებზე. სწორედ ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა არის უსაყვარლესი მოდელის მეტისი სახელად დონალდი. რეკონსტრუქციული ქირურგიის დახმარებით მოხდა ამ სასის ნაპრალების დახურვა. დღესდღეობით ის ბედნიერად ცხოვრობს და მალე მიემგზავრება გერმანიაში. დონალდის შემდეგ ყაზბეგში ტურისტების მიერ ნაპოვნი ბეგის ისტორია ახსენდება. წინა კიდურის მოზრდილი ტრავმის გამო მეტისისთვის თათის ამპუტაცია განიხილებოდა. მანამ, სანამ მასე პასუხისმგებლობას ანი აიღებდა. კანის გადანერგვის ტრანსპოზიციული მეთოდით დეფექტი დაიხურა და ახლა ბეგი სრულფასოვანი თათით ზრუნველ პატრონებთან ცხოვრობს. ეს საოცარი და მოუსვენარი არსება კოსმოა. უყვარს სასუსნოები და მისი გადამრჩენელი ვეტერინარი. ამ მდგომარეობამდე დიდი ძალის ხმევით და სიცოცხლის სურვილით მოვიდა. ანისთან ყელის არეში მძიმე ჭრილობით მოხვდა. აღმოჩნდა, რომ ძაღლს ტრაქეა ჰქონდა დაზიანებული და მთელი გუნდი მის გადასარჩენად გაერთიანდა. გაერთიანდა და კოსმოს გადარჩა. როგორც შემდგომა დიაგნოსტიკამ აჩვენა, ეს არის გამოწვეული მეგაეზოფაგოსის საყლაპავი მილის ანომალიის გამო. მდგომარეობის სტაბილიზაციის შემდგომ მას ჩაუტარდა ტრაქეის რეკონსტრუქცია სპეციალური ბადის დახმარებით. დღესდღეობით ის სრულიად ჯანმრთელია და მეგობრული. ასევე ის ეძებს მსრულმელ პატრონს. ერთადერთი, რაც მას ესაჭიროება, ეს არის კვება თავაწეულ მდგომარეობაში ან სპეციალური სკამის, ეგრეთ წოდებული ბეილი ჩეირ დახმარებით. აი, გამორჩეულად კი პიტბულის მეტისი, სახელად შანსონა უყვარს. სახელით შესაფერისი დაარქვეს იმ შანსის პატივსაცემად, რომელიც სამყარომ ანი ექიმის დახმარებით მისცა. შანსონა სამი კვირის ასაკში მოხვდა ჩვენს კლინიკაში. სამწუხაროდ, ვინც მოიყვანა, ვერ შეძლო მისი პატრონობა და ის დარჩა ჩვენთან კლინიკაში. მას ჩაუტარდა პლასტიკა კანის გადანერგვა თავის მიდამოში.
სამწუხაროდ ამ ტრავმის გამო მას აღენიშნებოდა არამხოლოდ რბილი ქსოვილების კანის დეფექტი, არამედ დახურული თავის ქალის ტრავმა. რის გამოც ის საჭიროებს განსაკუთრებულ მოვლას. საბედნიეროდ შანსონა გაჩუქდა და მას ელოდებიან გერმანიაში. შანსონას მიმართ განსაკუთრებულ სიყვარულს კიდევ ერთი მიზეზი აქვს. წლების წინ ამ კლინიკაში იარტერიერი მოიყვანეს, რომელიც მოწვეულმა ექიმმა და ანის მასწავლებელმა გადაარჩინა. იღბლიან ლექს შანსონა დაარქვეს. ერთი წლის შემდეგ იგივე ოპერაცია თავად ანიმ ჩაატარა. მე ყოველთვის ვიცოდი, რომ მინდოდა ყოფილიყავი ქირურგი 3 წლის ასაკიდან. მოგვიანებით კი გავიგე, რომ არსებობს ვეტერინარია, სადაც შეიძლება ჩემი ცხოველებისადმი სიყვარულის და მედიცინის სიყვარულის კომბინირება. ხოლო 2 წლის წინ მომეცა შანსი გავყოლოდი ჩემს საოცნებო კარიერას, უშუალოდ პლასტიკურ ქირურგიას. იმ მომენტისთვის სწორედ იმყოფებოდა მოწვეული ექიმი ჩვენს კლინიკაში, ვისთანაც შევძელი, რომ დამეხვეწა ჩემი უნარები და განვითარებულიყავი როგორც პლასტიკური ქირურგი. ჩვენს ქვეყანაში ცხოველთა რეკონსტრუქციული ქირურგია ჯერ განვითარების ეტაპზეა. სულ რაღაც 2 წლის წინ ჩაერთო ამ საქმეში და საქართველოში ამ მიმართულების პიონერადაც იქცა. სტრესის, იშვიათად წაგებული ბრძოლის და დაკარგული პაციენტის მიუხედავად, ძალას ქუჩაში შემთხვევით შეხვედრილი ან ვაქცინაციაზე მოსული გადარჩენილი პაციენტები აძლევენ. ვერ აღწერ, როგორი შეგრძნება, როდესაც შემდგომ ან ვაქცინაციაზე მოდის ეს პაციენტი, ან შემთხვევით საერთობისას ხვდება და იცი, რომ შენ ის გადაარჩინე. 2 წლიანი კარიერის განმავლობაში პლასტიკურ ქირურგიაში თავად გაისწავლეთ. რომ გამოსავალი ყოველთვის არსებობს და არასდროს არ უნდა დავნებდეთ. არასდროს ნებდება. საოპერაციოში ყველა მოგებული და წაგებული ბრძოლა ახსოვს. ყველა იმ ადამიანის მადლიერია, რომელმაც საკუთარი ოცნების ასრულების, პროფესიაში განვითარების და უამრავი სიცოცხლის გადარჩენის საშუალება მისცა.